სოფლიოს დღის მთავარი მოვლენები: დიდმა ბრიტანეთმა საბრძოლო ვერტმფრენებით დატვირთული რუსული ხომალდი ალაიდი აიძულა უკან გაბრუნებულიყო. ბრიტანულმა სადაზღვაო კომპანიამ სტანდარტ კლუბმა რუსულ ხომალდს დაზღვევის ხელშეკრულება მას შემდეგ გაუქმა, რაც მიიღო შეტყობინება, რომ ბორტზე სირიისთვის განკუთვნილი მი-25 ტიპის საბრძოლო ვერტმფრენები იყო. ხომალდი დაზღვევის არქონის გამო შოტლანდიის სანაპიროებთან გააჩერეს. საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე ერთი დღით ადრე ეგვიპტეში დაძაბულობა პიკს აღწევს. კაიროში სამხედროებმა პარლამენტის შენობის ბლოკირება მოახდინეს. დეპუტატები სამხედრო გადატრიალებაზე საუბრობენ, მუსლიმანი ძმები კი მილიონიანი მარშისათვის ემზადებიან. საკანონმდებლო ორგანოსგან მიმავალი ყველა გზა გადაკეტილია უსაფრთხოების ძალებმა შენობის გარშემო დაცვა გააძლიერეს და დეპუტატებს შესვლის საშუალება არ მისცეს. რაც არ ხდება, ამას სამხედრო გადატრიალება ჰქვია. ისინი დავრჩენიან. უზენაის სასამართლოს პარლამენტი დათხოვნის უფლება არ ჰქონდა. რევოლუციის მონაპოვარი ფეხქვეით გათელეს. ჩვენ არ ვამორჩილებით ამ გადაწყვეტილებას და ბრძოლას განვაგრძობთ. სამხედრო საბჭო სახელმწიფო გადატრიალებაში ადანაშაულებს მუსლიმანი ძმების პარტიაც. მოჰამედ მორსის მხარდამჭერები სამხედროებს სამოქალაქო ძალაუფლების დათმობისკენ მოუწოდებენ. ვეღარ გავიგე, ვინ ირჩევს პარლამენტს, ხალხი თუ საველე მეთაურები. ახლა ჯარისკაცები ყველაფერს აკონტროლებენ, ძალაუფლების დათმობას და ყაზარმებში დაბრუნებას არაპირებენ. სამხედროები მუჰამედ მორსის საპრეზიდენტო ძალაუფლებას ართმევენ და ბევრ დაბრკოლებას უქმნიან. არჩევნებში მონაწილე ორივე კანდიდატი თავს გამარჯვებულად აცხადებს. მორსის მეტოქე მუბარაკის მთავრობის წევრი აჰმედ შაფიკი დათმობას არაპირებს. თუმცა მოჰამედ მორსის საარჩევნო შტაბი ახალ მონაცემებს აქვეყნებს და ხმების დასაცავად ამომრჩეველს ქუჩაში გასვლისკენ მოუწოდებს. მოჰამედ მორსი 13 მილიონზე მეტმა ამომრჩეველმა მისცა ხმა. კონკურენტ აჰმედ შაფიკს კი 12 მილიონ 200 000-მა. ჩვენ 52% ავიღეთ, რაც გამარჯვებას ნიშნავს. პარლამენტის დათხოვნისა და ძალაუფლების მიწვისების გამო ეგვიპტელი ხალხი გაბრაზებულია. ჩვენ ტახრირის მოედანზე მილიონიან მარშს მოვაწყობთ. რევოლუციური მუხტი უნდა დავაბრუნოთ. ეგვიპტეს დღეს გენერალიტეტი მართავს. პარლამენტის დაშლის შემდეგ სამხედრო საბჭომ დამატებითი უფლებები მოიპოვა. თუმცა როგორც საბჭოში აცხადებენ, 1 ივლისს ძალაუფლებას ახალ პრეზიდენტს გადასცემენ. მაიკროსოფტმა პირველი პლანშეტური კომპიუტერი შექმნა. სარფეისი ასე ჰქვია ახალ პროდუქციას, რომელიც Apple-ის iPad-ს გაუწევს კონკურენციას. პლანშეტური კომპიუტერი Windows 8 ოპერატიულ ბაზაზეა შექმნილი და მისი გაყიდვა შემოდგომიდან დაიწყება. სარფეისი მცირე ზომის კლავიატურაც მოჰყვება. ახალი პროდუქციის პრეზენტაცია ლოს-ანჯელესში გაიმართა. სიახლე Airbus-ისგან თვითმფრინავების ცნობილი მწარმოებელი მძიმეწონიან მგზავრებს მეტი კომფორტისთვის სტანდარტულზე უფრო ფართო სავარძლებს სთავაზობს. ახალი სავარძლები გათვლილია იმ მგზავრებზეც, ვინც მცირეწლოვანი ბავშვებით მგზავრობს და საქმიან ადამიანებზე, რომელსაც გზაში ლეპტოპზე უწევთ მუშაობა. ოცმა ავიაკომპანიამ ახალი სავარძლების დამონტაჟების სურვილი უკვე გამოთქვა. ბოლო 30 წლის განმავლობაში ადამიანის სხეულის ფორმა შეიცვალა. სოფლიოში ადამიანების ზომაში მატების ტენდენცია შეიმჩნევა. ახლა ბავშვებიც კი უფრო მაღლები არიან. აქედან წარმოიშვა იდეა, რომ მეტი კომფორტი შეგვეთავაზებინა იმ მგზავრებისთვის, ვისაც ამაში დამატებით ფულის გადახდა არ დაენანება. ამით ავიაკომპანიებიც ნახავენ სარგებელს. დასავლეთ იაპონიას ტაიფუნი გუჩოლი დაატყდა თავს. ბოლო მონაცემით სტიქიას ერთი ადამიანი შეეწირა. 20 კი დაშავდა. ქარის სიჩქარე წამში 50 მეტრს აღწევს. უამინდობის გამო აეროპორტებში 350-მდე რეისი გადაიდო. დროებით შეწყვეტილია საზღვაო მიმოსვლაც. მეტეოროლოგების პროგნოზით ტაიფუნი კუნძულ კიუსიუს შემდეგ იაპონიის მთავარ კუნძულ ჰონსიუს ცენტრალურ ნაწილსა და ტოკიოსაც გადაულის. მოსახლეობა მოსალოდნელი ევაკუაციის შესახებ უკვე გააფრთხილეს.